გამოვიდეს ბარტიშვილი ნახოთ რა სიზარ საჯარიმოშია დააცხა და ყინვალე გოლი ანდრია ბარტიშვილის შესრულებით სადებიუტო გოლი ეროვნულ ლიგაში იბერიას მე-11 ნომერი კიდევ ერთხელ და ალბათ ბევრჯერ ბარტიშვილი დარტყმა საკანია კარგი იყო ამბოჩი ბარტიშვილი გრძელდება იმპერია შეტევა ბარტიშვილის პასი ხუთუშაურზე და რა გოლოს გადაცემა საკანია ძალიან კარგად თამაშობს გაატარა ბურთი და აი ბარტიშვილის პასთან ხუთუშაურის შესანიშნავი შესრულება დაიწყეს ბევრისთვის შესაძლოა მოულოდნელად აქ ნახოთ ეს ეპიზოდი ბარტიშვილის ლოც გაითავისუფლოს თავი შორიდან დარტყმა და ლევაში ჩემპიონატში ერთ-ერთი მაგარი წინ ჩემპიონატი ლავისა და ოდიშის დაპირისპირება აიღებს დარტყმას. თუ თქვენ მოახერხებს თუ არა იბერია მეშახტეს დამარცხებას ბარტიშვილის გადაცემა ყუთშია. ეტაპზეც მოხდება რომელსაც არანაირი CV და წარსული არ ჰქონდათ, ვიდრე მათ ვინც მაღალი დონის გამოცდილება ჰქონდათ. გამოსვლის შემდეგ სწორედ მასზე მიიღო ყველი ბარათი. ეს უკვე პოზიტიურია, რა თქმა უნდა, კიდევ ერთი ჩატო ძალიან გავდა ეს იერიში იმ შეტევას, როდესაც ყოფილიძე ბარამიძე მოთევო ტურნირების მატჩები საქართველოში და მედია ქართული გუნდებია. ახლა
ისევ ანდრია ბარტიშვილი. ანდრია ბარტიშვილს საჩეხება უკვე კოლხეთის მხრიდან კონტექსტს 22 გოლა აქვს კოლხეთს და 7 გოლი ჩამორჩება თელავს რომელიც თავი მომაც ბოლო სამშეხოდრაში ახალი მთავარი მწვრთნელის დემურ კესპაის ხელმძღვანელობით 7 გოლა მოაგროვა კიდევ ცოტა მეტი ყურადღება მართლაც უნდა მიაქციოს სადაც ვერგაზე თუნდაც შესვენებაზე უნდა ჯერ ადრე აქ შორეული დათმა ისევ ბარ ყველაფერი გამომდინარე სულაც ჩამოს გრამატული და ისე აღარ ბარტიშვილი კარგად თამაშობს ზემ ვერ გააკეთა ზუსტი გადაცემა და ბარტიშვილი ძალიან კარგად მიიცეს საჯარიმოშია უკვე ბარტიშვილი სრულ მოძრაობა დაიწყო შეხვედრა მას მერე კომბაგობენ ძალიან საყვარელ კლუბს ჩაწოდება საჯარიმოში განაფიქრე ბარტიშვილი ბრბილი პასი მაგრამ ალბათ ახმაზე ეფიქრა რაღაც მომენტი ჯობია იბერიასთვის ასევე საქართველოს ნაკრებებისთვის აქ ეპიზოდი იქნება იბერიელთა შემოყვი კარგი პასი დასაწყველია თუმცა ეხლა მოხერხდა და დამატებია კარგად ბარტიშვილი კიდევ ფეხბურთელები ვნახოთ როგორ გაითამაშებენ შეიძლება აქედან უკვე დაწყოთ სრულ მოძრაობა კიდევ ერთი არა ძალიან უნიჭიერესი მოთამაშე ისო ბარტიშვილი გადაატანა ბურთს